რამის თქმამდე და მეც ვეცდები რომ მოკლედ ჩამოვაყალიბო, იმიტომ რომ პირველ რიგში გიორგი მახსენა ჩვენი როლი და ფუნქცია როგორც საზოგადოებრივი მაუწყებლის ძალიან მნიშვნელოვანია, თუმცა აქ მე მგონი ვცდებით ყველანაირ საზღვარს, იმიტომ რომ აქ აღარ ვსაუბრობთ როგორც მედიის წარმომადგენელი, იმიტომ როგორც მოქალაქეებსაც გვეხება ყველაფერი რაც ხდება დღეს მედიაში და ჩვენს პროფესიაში, რომელსაც იმდენად არ ვიცი გვინდა თუ არა ამ პროფესიას მომსახურებოდი, ჩვენ ჩვენს გვიდგება ასე ვთქვათ ამ არჩევანის საკითხი, ხო? რა ხდება ქართულ აი ესეთი ახალი ამბების მიწოდების არქიტექტურას დავარქმევ? ანუ აბსოლუტურად შეცვლილი, ანუ მიდის კონკურენცია ადამიანის ასე ვთქვათ ყურადღებაზე, მოდი ესე დავარქვა, ხო? და გამაღიზიანებელი ამ ადამიანის ყურადღების, რომელიც მოპოვებულია აბსოლუტურად არანორმალური გზებით, რომელსაც არანაირი სტანდარტი, ეთიკა, მეცნება კიდევაც ამ სიტყვებზე რაღაც ჩვენ ბევრ სახელმძღვანელოებს წერდა ვკითხულობ, მაგრამ ეს მხოლოდ ხანდახან მგონია რომ ჩვენთვის არის შექმნილი მხოლოდ და ამ შემთხვევაში მაყურებელს არ აინტერესებს. აქ ორი ფაქტორია. ერთი, ადამიანებს გონია და მე ხშირად მომისმენია, რომ იცით რა არის, მე ვუყურებ, არა, მე თვითონ ფილტრავ ანალიზს ვაკეთებ და ის ჩემს არ მოქმედებს. აი ბატონ ზურას ეხება პირდაპირ და აქ არის პასუხი, რას აკეთებს ეს ინფორმაცია ჩვენს ტვინზე, როგორი ტიპის ძალადობას ახდენს. ძალიან ბევრი კვლევა აი ამ ბოლო დროს დასავლური მედიაც ამაზე საუბრობს, როგორ შეირყა ადამიანების ფსიქიკა იმით, რომ ჩვენ არასწორად ვაწვით ინფორმაციას, ძალიან რბილად ხმარობ ამ სიტყვებს. ბოლო პერიოდში ინფორმაციის მიწოდების ეს ფორმა, რასაც ხედავთ, რომ პირდაპირ ეთერში ხედავთ, რა ვიცი მე, ამოსვენებებს, მსვლელებულების არა, ეს არ არის ახალი ამბები. პირდაპირ ეთერში ადამიანი იგებს, რომ მისი შვილი გარდაიცვალა. პირდაპირ ეთერში იგებს. მაგალითები. აჩვენებენ სხვილ ხეთს. სულ ამბობთ, რომ რა არის, რა შეიძლება იყოს შემდეგი და ხშირად გვითქვამს, რომ ის შეიძლება იყოს ბოლო და ზღვარი, მაგრამ როგორც ჩანს, ზღვარი არ არსებობს. ეს ყველაფერი ამ ყველაფერს მივყავართ იქამდე, რომ ადამიანები თვითონ ეთიკის, ასე ვთქვათ, კოდექსის, რომელიც ყველასთვის საერთოა, ხო, მესამე პრინციპია, ეს არის ჰუმანურობა. რომ ჟურნალისტი რით განსხვავდება იმ მოქალაქისგან, როდესაც მას შეუძლია აიღოს ტელეფონი, გადაიღოს ახალი ამბავი, ნებისმიერი დადოს ის უკვე ახალი ამბავია. ჟურნალისტი პროფესია, მეც მაგ სტუდენტებთან შეხება, ხო, არის ის, რომ შენ ქონდეს შენი მორალური ზღვარი. ეს არის შენი ვალდებულება, შენ არ გაქვს უფლება სხვანაირად გერქვას და იყო ამ პროფესიაში. მიკროფონის ჭერა ის ძალიან დიდი ვალდებულება და პასუხისმგებლობა. ეს ჰუმანურობა სად არის? სად არის ემპათია? ანუ ადამიანები გავწდით ამ ყველაფერს. ტიკო არგუმენტი, რომ ეს ყველაფერი კეთდება რეიტინგის. არა, საერთოდ არაფერი წონა არ აქვს, იმიტომ რომ რეიტინგი ისევ და ისევ თუ წამოვალ ცოტა რეიტინგიც, ანუ ადამიანის ყურადღება და ტვინის მოპყრობა ამ ფორმით, ეს არის მის ჯანმრთელობაზე манипуляციაც აღარ არის, ხო, მისი ჯანმრთელობის შენახვა და იმიტომაც ვფიქრობ, რომ რაც უფრო ამდენი თვითკვლელობაა თუ ამდენი ტრაგედიაც, ხანდახან ცოტა აი ამ ყველაფრის შედეგი მგონია, ცოტა კი არა მგონია, რომ ამის შედეგია. ამიტომ აი ის მინდოდა მე თქვა, რომ თვითონ ადამიანები თუ ვქმნით რაღაცა ტიპის სისტემას, პოლიტიკურ სისტემას, ეკონომიკურ სისტემებს, მათ შორის მედიას, ხო, ჩვენ მას ვიყენებთ, ხა ჩვენ და საწინააღმდეგო, ადამიანების საწინააღმდეგო, ხო, ჩვენი მათა. ამიტომ საერთოდ ჩდება კითხვა, სადაც ჭირდება ჩვენ ეს ყველაფერი, როგორც ადამიანებს. მე ვფიქრობდი, რომ აი ამ COVID-ის პანდემიის ფონზე და ბევრი ექსპერტი საუბრობდა, რომ სოფლიო აღარ იქნება ისეთი, ადამიანები უფრო შევიცვლებით, უფრო გავხდებით ჰუმანურები, ვიფიქრებთ ეკოლოგიაზე, სოფლიოზე, ჩვენ როლზე და აბსოლუტურად პირიქით ხდება ჩვენს ქვეყანაში. რაც ჩვენს პროფესიასთან სამწუხაროდ საერთოდ არაფერი აქვს საერთო. მე ამას ვერ დავარქმევ ჟურნალისტიკას და მე ამას ვერ დავარქმევ მედიას და რას ვზღუდავთ? რაც არ არის დაშვებული?